გამარჯობათ ჩემო საყვარელო მაყურებლებო. მოკლედ, მე გავაკეთე ახალი სახლი და ეხა თქვენ გაჩვენებთ. შემოსასვლელში ესეთია. ლიფტის მხარე ესეთია. ეს არის უბრალოდ დასაცვენებელი ადგილი, ეს არის საპირფაშო და ეს არის ასე ვთქვათ, სამზარეულო ხომრა. ეს არის უკვე გასართობი რაღაცა. ახლა ვიდით მეორე სართულზე, და გებრუნდებით. მეორე სართულის ლიფტი ესეთია. ეს არის ტყუპების ოთახი. ეს არის ნინა და არის 3 წლის. ეს არის ლუკა და ეს არის 3 წლის. ეს არის დედმამას ოთახი, უბრალოდ მამა სამსახურშია და ეხა გაგაცნობთ. ეს არის მამა, ქვია ნიკოლოზი და არის 33 წლის. ეს არის დედა. მას ქვია ანანო და არის 30 წლის. ეს არის ყველაზე პატარა ბაია. მას ქვია ვივიენ, მას ქვია ანინე და არის 1 თვის. ეს არის დიდი და და არის 15, 17, 16 წლის. 15 წლის რა. და ქვია მატილდა. ეს არის მეორე დიდი და, ეს არის 16 წლის და ქვია და ამას ქვია სტეისი. ესე გამოიყურება მეორე სართული. ეხა ავიდეთ მესამე სართულზე. აულა დაგიბრუნდებთ. ეს რა არის? სორი, არ მეყუროთ. ესა გამოვასწორე და ეს არის ჩემი ოთახი. ეს გამოიყურება. იმედია მოგეწონათ, ეხა კი კარგად.